ქვეყნის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ქვემო ქართლის რეგიონში მიმდინარე საგაზაფხულო სამუშაოებს სტუდია 4-ის პირდაპირ ეთერში შეაფასებს. რა პრობლემების წინაშე დგას სოფლის მოსახლეობა, როგორ მიმდინარეობს ხელშეწყობის პროექტი და არის თუ არა მობილიზებული ჩვენს რეგიონში ყნათესვისთვის საჭირო სპეცტექნიკა. დაეხმარება თუ არა სამინისტრო გლეხს და რა გაითვალისწინა სახელმწიფომ ბიუჯეტში სოფლის განვითარების გასაუმჯობესებლად. Проектები, რომელიც ჩვენს რეგიონში მიმდინარეობს, სტუდია 4-ის პირდაპირ ეთერში სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩა ცოფურაშვილი. Студия 4-ში შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს საგამოცდო სარეგისტრაციო მომსახურების სამმართველოს ხელმძღვანელი. გართულა თუ არა სახელმწიფო მართვის მოწმობის აღების წესი. კონკრეტულად რა ცვლილებები განხორციელდა საგამოცდო ტესტებში. Ახალი სანომრე ნიშნები და ვალდებულებები. მანქანისა და იარაღის გაფორმების წესი. Რა სიახლეებია მომსახურების სააგენტოში და რამდენად ხელმისაწვდომია სერვისი, რასაც სახელმწიფო გვთავაზობს. Ვიყურეთ 19 მარტს 21 საათსა და 30 წუთზე.